ებიედოვნამ ვაგონის დეზინფექცია დაამთავრა, სახურავზე პატარა, გაყინული ჩიტი შეამჩნია. შეეცოდა ეს საწყალი დოვნას, უბეში ჩაიდო, გაათბო და მოაცოცხლა. თურმე პორია ქვიებია. ფრონტზე რაზვედშიკ ნავოდჩიკი ყოფილა. შეეცოდათ ვარლამსა და დოვნას ბორია და შეიკედლეს. მას შემდეგ ყოველ დილით ბორია ბაბუა ვარლამთან ერთად ბაღის კიდეზე მარჩიელობს და გამვლელებს მომავლის ამბებს უყვება. ძვირფასო მაყურებელო, პატიებას გთხოვთ, თუ უნებლიეთ სევდას და ტკივილს მივაყენებთ თქვენს გულებს მოგონებებით. პატიებას არ გთხოვთ, რადგანაც პატივს ავცემთ თქვენს უფლებას.